გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში ნარჩენების მართვის კოდექსის საჯარო განხილვა მოეწყო. კანონპროექტის მიზანი ნარჩენების მართვის სფეროში სამართლებრივი საფუძვლების შექმნა, ნარჩენების გარემოსთვის უსაფრთხო გზით გადამუშავება, განთავსება და ნარჩენებისგან ენერგიის მიღება. კანონპროექტი ნარჩენების მართვის თანამედროვე მიდგომებსა და ევროპული სტანდარტების საქართველოში დანერგვას ითვალისწინებს და მნიშვნელოვანია საქართველოსა და ევროკავშირს შორის ასოცირების შეთანხმების თაობაზე მოლაპარაკებების თვალსაზრისითაც, რადგან მის ერთ-ერთ მთავარ მიზანს გარემოს დაცვა წარმოადგენს. კანონპროექტი საქართველოს მთავრობას ხდომაზე განსახილველად გადაეგზავნება, რის შემდეგაც საქართველოს პარლამენტს წარედგინება დასამტკიცებლად. კანონპროექტი ერთის მხრივ დარეგულირებს ვალდებულებებს და მეორეს მხრივ უფლებებს ყველა იმ კერძო თუ იურიდიული პირისა, რომელიც წარმოქმნის ნარჩენს, დააწესებს სანქციებს დანაგვიანებაზე, მოხდეს ნარჩენების კატეგორიზაციას, შექმნის ძველი ნაგავსახლების დახურვისა და ახალი ნაგავსახლების მშენებლობის სტანდარტებს და ასე შემდეგ. დღეს საქართველოში ნარჩენების მართვასთან დაკავშირებული საკითხი ძალიან მწვავე დგას და მნიშვნელოვანი არის ზომების მიღება იმისათვის, რომ შემცირდეს ნარჩენების გამოწვეული უარყოფითი ზემოქმედება გარემოზე და ადამიანის ჯანმრთელობაზე.